ჩემი სამშობლო არის აცანა, უძღნი მეუღლეს როზა ჩხაიძეს. აცანას აღვწერ ამ მხარეს მთიანს, მწვანეში ჩაფლობს მიმზიდველს მზიანს, მისი ლამაზი მთისა მშვენება, როგორც სამოთხე დამოჩვენება. გარშემო აკრავს მთები მაღალი, თავაწეუნი როგორც მაყარნი, ამ სოფელს მთები დაჰყურებს თავზე, რომ გადმოხედო, ახვიდე მასზე. იქედან მოსჩანს მთელი მშვენება, ხალხის ფუსფუსი, შრომა შენება, ჩადა ციტრუსი ეზო ბაღები, დგას ეკლესია ახლად ნაგები, შუაზე გადმოხურს ვიცხენი ურა, მოვთოკავი ეს აცაურა. მე მუდამ ვაქებ ამ მხარეს მზიანს და ხალხსაც ვაქებ, ხალხს ენა წყლიანს, იუმორის და სიმღერის კუთხე, ჩემი აცანა ღმერთო აკურთხე. მთის კალთებში მოქცეული, ვაჟის მხრებში ვით ქალწული, სხვა კუთხიდან განირჩევა, მხარე არის ეს ზღაპრული, სურს უმღერო ვაქო გულით, სურს ცამდე მისი აყვანა, არ არსებობს ქვეყნად კუთხე, შევადარო მას აცანა. ხალხი არის ენატკბილი, იუმორით მოუბარი, ჯადოსავით მიგიზიდავს მათთან ტკბილი საუბარი, ცმა ქეიფი და სტუმარი, როგორც ღმერთი აქ ითვლება, აქ ყველანი კარგებია, ცუდი ხელზე დაითვლება. როცა ვუცქერ მე ამ კუთხეს, გადვიქცევი ლექსად აზრად, სიყვარულის სავსე ეშხით შემომცქერის ქალი ნაზად, მის თვალებში ეშხი იწვის, ვით ბუხარში ნაკვერჩხალი, მაგრამ არის მიუვალი ვით კარჩხალი, უფრო მეტი ლამაზები, ვინმე სყავდეს არ მგონია, ლამაზების ბუდე არის სილამაზის სალონია, დიდებით თავს არიქებენ, მათ არ უყვართ ვაშა ურა, ყველა კუთხეს დაამშვენებს მათი გუნდი აცაურა, ეგ ნარნარი ქალთა ხმები გონებას რომ ათრობს ტკბილად, ერთხელ თუ კი მოისმინე მოგინდება ძალზე ხშირად, თამარ მეფის ძვლებიც ალბათ, მე მგონი რომ აქ მარხია, სიმღერა და იუმორი ამ დიდ მთების კარნახია. ჩემი ბავშვობის მე ვეტრფი წარსულს, როცა ვიგონებ მივსტირნი იმ ხანს, აცანა ჩემი საფიცარია, ჩემი აცანის კენჭიც კი მიყვარს. სამების მთიდან ვუცქერ მთელ კოლხეთს, ხელის გულივით ირგვლივ მდელოა, აცანა თითქოს გულია მისი, ეგ ჩემთვის მთელი საქართველოა. მან ჩამიხუტა, მხოლოდ მან შეზღო, დედის აყვნიდან ხელში აყვანა, ეგ მთები ჩემი სიმბოლო არის, ჩემი სამშობლო არის აცანა..